გამარჯობათ ქართველებო, ძირფასო რადიომსმენელებო და ძირფასო ინტერნეტ მაყურებელო. დღევანდელი ჩვენი გადაცემა თვალისწინებით გრძელდება ეროვნული განმანათლებელი მოძრაობის მართალი ხმა და მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები გახართ იბერო-კავკასიური მოძრაობის ხელმძღვანელი ბატონი ბესარიონ მიქავა და დიდი ეროვნული გაერთიანების წევრი ბატონი ზურაბ როჯიკაშვილი. მაყურებელს და მსმენელს შევახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომრები არის რადიო ობიექტივის კავშირის ნომრები გახლავთ 214 46, 218 13 52. ძირფასო მეგობრებო, მინდა ჯერ გითხრათ, რომ დღეს 5 აგვისტო გამოცხადდა ქართველ პოლიტპარტიებმა სოლიდარობის დღედ. ეროვნულმა გაერთიანებამ სულიად საქართველოს ადამიანის უფლებათა ასოციაციამ 5 აგვისტო გამოაცხადა რა ქართველ პოლიტპარტიებმა სოლიდარობის დღედ, ყოველი წლის 5 აგვისტოს აღნიშნავთ ამ დღეს, ვინაიდან საქართველოში არის მრავალი ათეული პოლიტპატიმარი, ქვეყანაში არსებობს უკანონო პატიმრები, ფაქტიურად გაუსაზრდელი მდგომარეობა არის. რაკედან გამომდინარე, დღეს საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმში გაიმართა საგანგებო შეხვედრა ჟურნალისტებთან და საზოგადოებასთან და ამაზე გქონდა ჩვენ საუბარი. დღეს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ცოტნე გამსახურდიას უფროსი ვაჟიშვილის, ცოტნე გამსახურდიას დაბადების დღე არის. მას 35 წელი შეუსრულდა და მთელი ეროვნული მოძრაობის სახელით, მთელი ქართველი კეთილნების ადამიანების სახელით მიულოცოთ ბატონ ცოტნეს დაბადების დღე. სამწუხაროდ ის თავის სახლში ვერ აღნიშნავს ამ დაბადების დღეს, უფრო მეტიც ის გახლავთ შევანაძე სააკაშვილის გულაგებში და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ მას პირველ რიგში უსვამს ჯანმრთელობას და სულ მალე თავისუფლებას. ალბათ სიმბოლურია ისიც, რომ დღევანდელი დღე დაემთხვა, ასე ვთქვათ, ქართველ პოლიტპატიმართა სოლიდარობის გამოცხადება და მეთქრობ, რომ არ შეიძლება, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის, თანამედროვე საქართველოს თავისუფლების ფუძემდებლის, საქართველოს რესპუბლიკის პირველი პრეზიდენტის და ჯერჯერობით ერთადერთი პრეზიდენტის ძველი გამსახურდიას შვილი იტანჯებოდეს ციხეში, მით უმეტეს ის არის უსამართლოდ დაბატონებული, ის არის ფაქტურად სააკაშვილის კანიბალურ რეჟიმის მძევალი და აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ის არის ტყვე შევანაძე სააკაშვილის რეჟიმისა და მინდა ქართულ საზოგადოებას და არა მარტო ქართულ საზოგადოებას უთხრა, რომ კვლავ გრძელდება ცოტნე გამსახურდიას ოჯახის მიმართ დევნაშევი წრება, რაც გამოიხედება იმაში, რომ მისი საყვარელი შვილი დღეს უსამართლოდ უკანონოდ მზის ციხეში. როცა ახალგაზრდა კაცს ახალგაზრდა წლები, როცა მას ენერგია, გაზრომნება, სულიერება მოსღებული აქვს, რომ თავის სამშობლოს მოახმაროს, ის იტანჯება გულაგებში და ის იტანჯება ციხეში, რასაც ყონად მიუღებელი და შეუწყნარებელი ფაქტია საქართველოს დღევანდელ ისტორიაში. მინდა ბატონ ბესარიონს და ბატონ ზურაბის თქვა ამოდენიმე სიტუაცია თქვან ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს ფაქტიურად გახმაურდა, თუმცა სააკაშვილის მორჩილი მედია და მორჩილი ჟურნალისტები არ ახმაურებენ ამ საკითხს, მაგრამ მაინც გახმაურდა, ასე ვთქვათ, სოციალური ქსელით და სხვა საინფორმაციო საშუალებებით, რომ დღეს საქართველოში პოლიტპატიმართა სოლიდარობის დღე არის და ჩვენ ყველა პოლიტპატიმარს, ყველა უკანონო პატიმარს უცხადებთ სოლიდარობას და უსვამთ ჯანმრთელობას პირველ რიგში და შემდეგ თავისუფლებას. Ținem bătăm biesoslan gădăritul institut menim kitkhut mida gitrat rom, ჩვენ asociațiam dier kideu 1995 წლის 6 მარტს გამოაცხადა ოლიმპიადმათა სოლიდარობის დღედ. შევანაძის კაცმოძულე რეჟიმმა რასტაკელია მისი დავალებით უზენეს სასამართლომ 6 მარტს გამოუტანა სასიძულო განაჩენი ორ ქართველ პოლიტპატიმარ ვაჟკაცს პეტრე გელბახიანს და ირაკლი დოგვაძეს. Მინდა გითხრათ საერთაშორისო მაშინ ძიმე მარხვა დაიწყო საერთაშორის და ამით შევანაძემ ფაქტიურად სასაკელაოზე გაუშვა ორი ქართველი კაცი მეალაბაგო მასშტაბში ეგრეთ წოდებული სამართლებრივი ნორმებით. ამიტომ ჩვენ ორგანიზაციამ გამოაცხადა ეს დღე პოლიტპარტიული სულიერების დღე და აღნიშნეთ ყოველ დღეს ამ დღეს ყოველ წელს მაბატეთ თუმცა ღვთისმსწავლობითა და პროგრესული ადამიანების სწავლობით ისინი არათუ დაიხვდნენ, არამედ განთავისუფლებული გახდნენ. Თუმცა ბედი მათ კიდევ სხვა რაღაცას უმზადებდა მძიმე ხვედს, სამწუხაროდ პეტრე გელბახიანი, სადაც ოჯახი, სადაც განადგურდა ფაქტობრივად მისი პეტრე ახალგაზრდა კაცი, შევანაძე სააკაშვილის რეჟიმმა გული გაუხეთქა და ის ამჟამად სამწუხაროდ არ არის ფიზიკურად ცოცხალი. ხოლო მეორე პოლიტპატიმარს ირაკლი დოგვაძეს მინდა გითხრათ, რომ მას კიდევ ახალი რაღაც შეუთიქნეს ბრალდება, ჭალებში ბრალდება ამ სამართლიანი პროკურატურის მიერ და ის ამჟამად იმყოფება შევანაძე სააკაშვილის გულაგებში და მას სამართლიანი კუბლაშვილის, სწოროსწორი კუბლაშვილის წყალობით, სასამართლო წყალობით მას 30 წელი მიუსაჯეს. ასია ცხოვრების და ბედის ირონია და ასეთ. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ყველა ქართველი პოლიტპატიმრების გასათანხმებლად და არ დავიშვილებთ ბრძოლას მანამდე, სანამ ერთი ქართველი პოლიტპატიმარი იქნება ციხეში. და მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ არ მიმართეთ სააკაშვილის კანიბალურ რეჟიმს არაფერი. ჩვენ მიმართავთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, ჩვენ მიმართავთ ევროპის ადამიანთა უფლებების ინსტიტუტებს, გაეროს და სხვა უნივერსალურ ორგანიზაციებს კეთილი ინებონ და ყველაფერი იხვალონ ამ რეჟიმის მიმართ მოახდინონ იზოლაცია, ასე ვთქვათ, მოახდინონ აიმე სერიოზული პოლიტიკური ბერკეტი და განთავისუფლოს ყველა პოლიტიკური პატიმარი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ჩავთვლით, რომ საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტები და უნივერსალური ორგანიზაციები თანამონაწილე არიან იმ დანაშაულებრივი რეჟიმის კრედებებში, რასაც ამჟამად სააკაშვილის კაცთმოძულე ანტიქართული, ანტიქრისტიანული რეჟიმი აკეთებს საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ, საქართველოს პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ, ეროვნული განსხვავებების წინააღმდეგ და ჩამოყალიბებულია ეს ქვეყანაში პოლიტიკური ტერორი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პოლიცია, ანუ გესტაპოს სახით, ანუ ჩეკას სახით ეს ეგრეთ წოდებული მერაბიშვილის პოლიცია ჩამოყალიბებულია პროკურატურა, ჟანდარმერია და სადიზმის ეგრეთ წოდებული საგამოძიებო სტრუქტურა და რასაკვირველია სასამართლოს სამართლიანო სოროსული სასამართლო, რომელიც ექვემდებარება მხოლოდ სააკაშვილის ბრძანებებს. თქოს ბატონო ბესარიონ გითხრათ რამოდენიმე სიტყვა ასაკიდან დაკავშირებით. მოგესალმებით როგორც აყურებელს, ასევე მსმენელს ობიექტივის. პროგრამის ყოვლისა უვლეცავ ცოტნე გამსახურდიას დაბადების დღეს და მასთან ერთად ყველა უკანონო პატიმარს, პოლიტპატიმრებს უსურვებ, რომ ის დღე, რომელიც თქვენ დღეს დააარსეთ, მომავალ წელს ეს მოსაგონარი ყოფილიყოს და ეს დღე აღსანიშნავი კი არ ყოფილიყოს, არამედ წარსულის გაბნაში ყოფილიყოს. ამინ. რა თქმა უნდა, გეთანხმებით მე თქვენ იმაში, რომ ვიღარ რომ მიმართო ჭყალებში ხელისუფლებას, ეს უნდა წარმოადგენდეს რაღაცას, ასე ვთქვათ, თუნდაც თვითმყოფად ხელისუფლებას. ეს არც ხელისუფლებაა, ეს არის მარიონეტული, უცხო ქვეყნის მიერ მართული, რომელიც თვითონ არაფერს არ იღებს, არანაირ გადაწყვეტილებას და აქედან გამომდინარე თქვენი გადაწყვეტილება, რომ მიმართოთ იმ ორგანიზაციებს, რომლის ბრძანებითაც ხდება ცოტნე გამსახურდიას დაკავება და ყველა პოლიტპატიმრის და უკანონო პატიმრების დაკავება, Amashi პირდაპირ მე პირადად ჩემი აზრია, პირდაპირ არიან ჩართული უცხოეთის როგორც სამთავრობო ისე არასამთავრობო ორგანიზაციები. Ამის პირდაპირი მაგალითია შემოკარგებო, აგერ თქვენ გახსოვთ, აგერ ეგვიპტეში რაც ხორციელდება, რაც ბატონმა გიორგიმ თავის პრესკონფერენციაში გააჟღერა და თქვა, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რატომღაც ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ, რომელიც რევოლუცია მოაწყო, შევარდნაძის წინააღმდეგ ყოველგვარი გასამართლების გარეშე ზის. Da, îi motivit că sunt albat cu ei, zahne la Iberia, Mohucebulia. Mă tocmai da sami înțelesari. Egiptis prezidentii, mara, aratu, sakasit mi-a brzanez da, telim sopliu, ucureb da, da, cați și zguli araciucebia. Dar așa vardați zagi ciucdate zguli. Cați romeliți, redagam, misi mosmidan, am cuhana și Rogorski, pehidabija, am cuhana de Rogorski, helisupleba și movida. Იმ წუთას დაიწყო გამსახურდების წინააღმდეგ ომი. Არ დატოვა კაციშვილი. Ვინც კი არა თუ ოჯახს, ვინც კი გაეკარა გამსახურდეს, იმათაც კი ებრძვის. და ეს ადამიანი ზის იქ თავისთვის გემრიელად დაუსჯელად. ამიტომ მე მინდა თქვენ ყველაფერი ბრძანეთ, აქ ერთი მინდა დავამატო, რომ იმ უცხო სპეცსამსახურების გასაგონად რომ ქართველები ბნელი ხალხი არ არის, ყველაფერი იცის, რაც უფრო ადრე, რაც უფრო ენერგიულად, რაც უფრო ხარტად გადაწყვეტავთ ამ საკითხს და მიხვდებით, რომ არ გაქვთ ისეთ ადამიანებთან, ისეთ ხალხთან ურთიერთობა, ვინც ამას ასე ვთქვათ, ყურის იქით გაატარებს და ვერ მიხვდება, მით უკეთესი თქვენთვის. Თუ არა და რაც უფრო გვიან ამას მიხვდებით, მით უარესი თქვენთვის, იმიტომ რომ მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც საქართველოში იყო პროევროპული, პროამერიკული განწყობა, სხვათა შორის საუბედურით. და ეს უკვე მითი დაინგრა. ის ხალხიც კი, ვინც იყო მომხრე ეგრეთ წოდებული დემოკრატიის, ის ხალხი განძღავდა, ის ხალხი გამხელთ ყველა. Თუმცა ბჭყალებში ამხელენ სათავისოდ, თუმცა სულ ჭეშმარიტებას და სიმართლეს არავინ არ ლაპარაკობს. ეს ცოტნე გამსახურდია და მიმართებაში ჩანს. Თქვენ მე მინდა ასევე დავამატო, რომ ის რაც ცოტნე გამსახურდიას მიმართ ხორციელდება, ეს არის ასევე დამსახურება იმ ადამიანებისა, რა თქმა უნდა, ვინც საქართველოში მოღვაწეობს და მუშაობს და ვინც იბრძვის როგორმე ეს საქმე იქნას მსოფლიოში გატანილი, ასევე ის რამოდენიმე ადამიანის, რომელიც არის უცხოეთში, რომელთა სახელს მე აღარ დავასახელებ, თუმცა არის ეს ხალხი, ვინაც ეს ინფორმაცია გაიტანა და ის მითი ეგრეთ წოდებული, რომ სააკაშვილს და მის ბანდას და შევარდნაძეს უნდა რომ დაემკვიდრებია, რომ ცოტნე გამსახურდია არის კრიმინალი და გახსოვთ თქვენ გადაცემებთა სერიალი და კინოების სერიალი, ეგრეთ წოდებული მექსიკური კინოებით რომ გაუშვეს აქ, ის დაიმსხვრა, დაინგრა, აღმოჩნდა რომ ცოტნე გამსახურდია არის პოლიტპატიმარი, უკანონო პატიმარი და არ ვიცი საერთოდ რა სახელი უნდა უწოდო. პოლიტპატიმარიც არ შეიძლება ამას უწოდო. ადამიანი იმიტომ ისჯება რომ ის არის გამსახურდია. მე ესე ვიტყვი. ცოტნე გამსახურდია, რომ გამსახურდია არ იყოს, კი, არის ძალიან ბევრი. თქვენ ბრძანეთ რამოდენიმე ათასია. უკანონო და პოლიტპატიმარი, მაგრამ ცოტნე გამსახურდია შემთხვევაში პირდაპირ მისი გვარი და მისი მოღვაწეობა, მისი ბრალდება და მისი დანაშაული. Ასე რომ შემოკარგებო, მე კიდევ ერთხელ ულოცავ ცოტნე გამსახურდიას ამ დღეს, თუ ამას მილოცვაქია, იმიტომ რომ ადამიანს დაბადების დღეს უნდა ულოცავდე, მით უმეტეს უდანაშაულ ადამიანს თავის სამშობლოში, გულისხმობ, თავის სახლში, თავის ჭერქვეშ და ეს ბედნიერებაც კი და ეს ასე ვთქვათ კი მოაკლო და ამასაც კი შეგნებულად ებრძვის სააკაშვილი და შევარდნაძის ბანდა. Თქვენ გახსოვთ ასე მე მინდა აღვნიშნო რომ მე შეგნებულად ხდება. Იმიტომ რომ გამსახურდიების ოჯახი დღევანდელ დღემდე იბრძვის კანონიერი ხელისუფლების აღსადგენად. Ის იბრძვის რომ ის რაც დაკარგა არა საკუთარი იმის, არამედ რომ ქვეყანა რომელიც უკვე ვერ ვიტყვი რომ უსხულს უკვე გადაეჩეხა და აქიდან ამოყვანა სურს გამსახურდიების ოჯახს, რომ როგორმე ეს კანონიერი ხელისუფლება მოევლინოს ამ ქვეყანას და აქედან გამომდინარე ქვეყანა გადარჩეს. ეხლა მე გამარჯობათ. თქვენ ობიექტური წაკითხა დიდი ხომასთან თანხმობთ. ზანეთ. აი, ცოტა გამსახურდა მაგრამ უიერია და და უცხოა მაგრამ აი ეს მე ეს შეიძლება ნორგენის მოადგილეა ზაშია. აი ამის ეგოჯახს ვერ ეხო თავი. მადლობთ ჯერეთ მე ორგანიკითა ვაძმევს და შემდეგ რაც ეხება გიორგი გამსახურდიას მე მინდა გითხრათ რომ იგივე მდგომარეობაში შეიძლება ის არ იყოს დაპატიმრებული და შემდეგ მაგრამ იგივე გევნას განიცდის ფსიქოლოგიო და შემდეგ და ასე რომ ეს ოჯახი მთლიანად ოჯახი მთლიანად გევნას განიცდის დაწებული დედა ქაბატონანაჩოძე გამსახურდია დამთავრებული შვილები და რაც ეხება მეორე კოკოზე თუ ფიქრობთ, მაშინ კოკო შეგეთეთ და სააკაშვილი შეგეთეთ, რომელიც სააკაშვილის ერთში არის ოფიცერად ასე შემდეგ და მეგობრებო, მე სტუმრები გამოაცხადე, მაგრამ მე თქვენი მონამოჩილი არ გითხარით, ჩემი სახე და გვარი გიორგი ევანიშვილი ვარ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყოველთვის ობიექტურად გავჩვით ამ საკითხს და მე მინდა ერთი რამე მაყურებელს უთხრა იმ მსმენელს, მაბატონეთ, რომ ის ძმები ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ზიადის შვილებზე ამ შემთხვევაში გიორგიზე და ცოტნეზე მაგსაუბარი, მათ ბავშვობა არ უნახიათ საერთოდ, თქვენ მოგესმენებათ. მათ დევნილობაში იყო მთელი ახანთელი, მათი სიხმაწვილე, მათი ჭაბუკობა თუ შეიძლება ითქვას და ბავშვობა დევნაში და შიში გაატარეს. ოჯახს მოგესმენებათ რა გაუკეთეს მამას, დედას და შემდეგ და ახლა მათი ახლა ესე იგი და ან ჩვენ გვინდა რომ გიორგი ციხეში იჯდეს, ეს ვერ მივხვდი და მათი თქვენი შეკითხვის ასე ვერ მივხვდი რომ ციხეში იჯდეს, ვერ წარმომიდგენია რა. აბა მაგურები ყავს ისეთ გულგაცრავად. მოგესალმებით თოთონებს. ისეთ. დაბადების დღეს ულოცავ ჩეშმარიტ ქართველს, ჩეშმარიტ მართლმადიდებლებს, მირ ქართველს, ქართველი ენის სინდისს და ნამუსს, გაუტეხელ მეზოს, ბატონ ცოტნე გამსახურდიას. და უსუბე რაც შეიძლება მალე გათავისუფლდეს ბოროტების პლანტებისაგან. ბატონო გიორგი, დღეს ცოტნე რომ პოლიტპატიმარია და საერთოდ ქართველი ენის ყოფნა არ ყოფნის საკითხი რომ დგას მის წესრიგში და ეს რომ ედვარდ შევარდნაძის დამსახურება ორი ათი არ არსებობს. ერი და ბერი თავის ადგილზე რომ იდგეს შევარდნაძე და მისი ბანდა უნდა იქნეს სიხეით არა ცოტნე და მრავალი სხვა პოლიტპატიმარი. და უკანონო პატიმრები და საერთოდ პატიმრები, რომლებიც პოტენციურად შევარდნაძეს სააკაშვილის რეჟიმს აქცია დამნაშავე. ნაცვლად იმისა, რომ კრიმინალი შევარდნაძე ჩუმად მაინც გაჩერდეს, აქეთ დასცინის ქართველ ერთ თითქოს აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნებაზე ფიქრობდეს პატრიარქ ილია მეორესთან ერთად. არადა თავად პატრიარქმა არიცი, რისთვის ჩამოიტანეს შევარდნაძე საქართველოში და რისთვის გამოდგა პატრიარქი ქართველი ენის პრეზიდენტს ზიად გამსახურდიას და ჩარეკუტა ლასონ შევარდნაძეს. პატრიარქმა არიცის ის ეგრეთ წოდებული კანონი რელიგიის შესახებ, რომელიც ეგრეთ წოდებულ 70-მა დეპუტატმა მიიღო, საბოლოოდ ჯერ ტაძრებისა და შემდეგ ტერიტორიების ჩაბარებით დასრულდება. სინოდის ძალაზე პატრიარქმა თურმე იტირა და სიცხვილია უხერხულიასმა მოახერხაო, რასაც მომსმენელებსა და სიხნეში უთვლიან. გაიმეორე პატრიარქის დასვანს, მართლაც სიცვილია, უხერხულია პატრიარქო, 60-მდე პოლიტპატიმარი ყავდეს საქართველოს, ერთ დალაგურებმა ემუქრებოდეს და ძველი პატრიარქი დუმდეს და ბოროტებას არ ახსენდეს. მადლობთ ბატონებო. მადლობთ. ბატონო ზურაბ, როგორც თქვენ პროფესიით ეკიმი ბრძანდებით, ანუ ჰუმანური ძალიან პროფესიის ადამიანი ბრძანდებით და რა სიტყვით აითქმამდე პოლიტპატიმრების მდგომარეობაზე ციხეებში და მით უმეტეს მათი ჯანმრთელობა კატასტროფულად მძიმეა და თქოს ბატონს და შემიძლია ძალიან ბევრი საუბარი, მაგრამ მოკლედ გეტყვით ერთ რამეს. ჩემ მინდა მიულოცო დაბადების დღე ბატონ ცოტნე გამსახურდიას და უსურვო აბსოლუტურად ყველა პოლიტპატიმარს და საერთოდ პატიმრებს რაც შეიძლება სწრაფად განთავისუფლდნენ, თავი დააღწიონ ამ ჯოჯოხეთის გესტაპოს გულაგებს. რაც შეეხება პატიმრების ჯანმრთელობის მდგომარეობას, მე ელემენტარულად გეტყვით იმას, რომ იმ ქვეყანაში, სადაც ყოველ 1000 სულ მოსახლეზე 91 პოლიციელი მოდის, მაშინ, როდესაც განვითარებული ევროპული სახელმწიფოების ქვეყნებში ყოველ 1000 მოსახლეზე 2-დან 5 პოლიციელამდე მოდის და ჩვენთან მოდის 91 პოლიციელი ყოველ 1000 სულ მოსახლეზე. ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო არათუ პოლიციური, არამედ ჯოჯოხეთურად პოლიციურია. და მოდით ამას შევხედოთ სხვა კუთხითაც, როდესაც ამდენია პოლიციელი და მან მათი მოვალეობა მხოლოდ დამნაშავეების გამოვლენაშია. უბრალოდ ცოტა ირონიულად გამომივარ რომ გითხრათ 91-მა პოლიციელმა თელი თავის მოღვაწეობის მანძილზე ერთი დამნაშავე მაინც უნდა გამოავრინოს რომ მისი სამსახური ჩაითვალოს უბრალოდ რენტაბელურად ამიტომ რა გასაკვირია რომ ამდენი პოლიციელი ამდენი პატიმარი ყავს დღეს საქართველოს არა მარტო პოლიტპატიმარი პოლიტპატიმრები ეს გასაგებია პოლიტპატიმრები ძირითადად არიან ძლიერ თამასოფლისა და პირადი პატიმრები ეს ის მე მათ უფრო პოლიტპატიმრებს არ დავარქმევ ესენი პირადი პატიმრები არიან იმიტომ რომ პოლიტპატიმარი შეიძლება ადამიანი პოლიტიკურად დასაჯო პოლიტიკურ დევნაში ამყოფო პოლიტიკური აზროვნებისა და გამო. Მაგრამ ეს მათი პირადი პატიმრებია. მაგალითად, პოლიტპატიმრების რანგში, დღევანდელი პოლიტპატიმრების რანგში გადიან ისეთი ადამიანები, რომლებიც საერთოდ აპოლიტიკურები არიან. ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ხელს არ უწყობენ გამოძიებას, დღევანდელ ვითომ გამოძიებას ხელს არ უწყობენ იმითი, რომ ტყუილად ხელს არ ადებენ სხვებს მათ სჯიან ემუქრებიან წინასწარ შენ თუ იმას არ დაწერ რასაც მე გეუბნები ანუ თუ ვერ გამოგძალე მე ზუსტად ის ჩვენება რომელიც მე მჭირდება რომელიღაცა პოლიტიკური ფიგურის დასაკავებლად მასაც აპატიმრებენ საქმე იმაშია რომ საქართველოში ეხლა მე გადავალ იქეთკენ რომ წეგან თქვით რომ პატიმრები მაყურებელი მცნენელია უკაცრავად გისმენთ მე საშემაშია რომ პატიმრების რაოდენობა რატო არის ასეთი დიდი ეს ცოტათი ავხსენით იმიტომ რომ ძალიან ბევრია პოლიციელი და მათ უნდა აკეთონ ეს მაგრამ არის მეორე მომენტიც პოლიტპატიმრები იქნებიან თუ ეს შეულებრივი პატიმრები ისინი გაუსაზრდელ პირობებში ხდებიან იმიტომ რომ არ აქვს საქართველოს და ასეთ ქვეყანას არ აქვს ის შესაძლებლობა რომ შეინახოს ამდენი პატიმარი. ყოველ შემთხვევაში ამდენი უმუშევარი ადამიანი რომელიც უნდა კვებონ, ვერ კვებავენ ისე. აქვე მინდა ერთი ციტირება გავაკეთო დღევანდელი ვითომ პრეზიდენტის გამოსვლიდან როდესაც ის ხსნიდა რუსთავის საშელახსრულების დაწესებულებას ქალებისას. მან ადგა აიღო ჩანკლით იქაური არ ვიცი ფაფა და თქვა თავისუფლებაზეც არ აქვს ასეთი კარგი საჭმელი ხალხს და ამიტომ ხომ არ ჯობია რომ სულყელანი ჩაჯდით ციხეში. ამისთან ხუმრობას რა არის იცით ეს ხუმრობაც შეიძლება ჩათვალოს მაგრამ ესეთი წამოცდენები, არსებობს ეგეთი ფსიქოლინგვისტიკური მეცნიერება რომელიც აი ესეთ უცბად წამონასწრენ სიტყვებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ის ქვეცნობიერიდან მოდის. და რაც აქვს მართლა გადაწყვეტილი ზუსტად ის გაახმიანა. და რატო უნდა მას რომ ამდენი პატიმარი ყავდეს, გეტყვით მაგასაც იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნების პერიოდში ახალი მოდელი არჩევნების მოგებისა მათ დაანონსეს შენ და შემდგომ გამოცადეს ახალი მოდელი არჩევნების რა პატიმრებით მოიგეს არჩევნები რადგან სულაც ძალიან საინტერესო საუბარი გაქვთ მოდი სმენელი შემოვიყვანოთ Obiectivele și unde că avem zilele sau mai mult. Kismet? Nu că s-au meritat o nevoie. Mintea de disciplină, lipsa de disciplină, societatea asta care s-a făcut că monat cu mare gamesunicul în bunda de vizat. Acela se tira mintea de disciplină. Aliadia și motorul de economie mintea de orchestrare și o storie. Dar n-ați cunoscut. Filos mai întâlnii, rescanuri, om cațelieri, că s-a mocalat cu o mistină și da, fumii amit mas gata doarcine, știți. Dar noi ne dată de asociatit cu Rota rescanuri, amușau de la. Dar și țigan cam pete discernă icne, dar tu la icne, da? M-a drept, m-a drept. Ne govrebo. Rasagurelea, oalam smenire, sumit și modus, dar tavis მოსაზრება საუბრობს ის მართალია ასაკურველია და ჩვენ ვეთანხმებით მე მოკლედ მინდა მეგობრებო გითხრათ რომ ამ პოლიტპატიმრების საკითხი ამ შემთხვევაში ზოგადად ამოწურთ მე ძალიან თული თემა არის ძალიან ცელი თემა არის ძალიან ყოველდღიური თემა არის იმიტომ ჩვენი ძმები და ჩვენი ახლობლები დანჯებიან საქართველოს ეგვეწოდებოდა საყვებილებში ანუ კონცლაგერებში და ჩვენ ყველანი ვალდებული ვართ რომ ქრისტიანულებს და ადამიანებს და ქართველებს ჩვენ ხმა მოიღოთ და დაივიწყოთ უდანაშაულო ადამიანები. მე მინდა გითხრათ რომ მიმართვა გააჩნდა დღეს უცხოეთში მცხოვრები ქართველების მიმართვა გააჩნდა ამ დღესთან დაკავშირებით და თქვენი ნებასვები წაიკითხავ და საზოგადოებამ გაიგოს თუ როგორ აქტიურობენ ქართველი ემიგრანტები ასე ვთქვათ უცხოეთში მცხოვრები ემიგრანტები. Ჩვენ დღემდე საქართველოს პირველი და ერთადერთი კანონიერი პრეზიდენტის ერთგული თანამებრძოლი იძულებით გადაადგილებული მსოფლიოს ორასო ქვეყნებში მიმართავთ ხუნტის სამართალმემკვიდრე დე-ფაქტო ხელისუფლებას და მოვითხოვთ დისიდენტსა და უკანონო წამებული პოლიტპატიმრის ბატონი ირაკლი დოგვაძის დაუყოვნებლივ განთავისუფლებას. აგრეთვე მოვითხოვთ პოლიტპატიმარ ცოტნე გამსახურდიას განთავისუფლებას. Ასევე ვუერთდებით ინიციატივას 5 აგვისტოს ქართველ პოლიტპატიმრის სოლიდარობის დღეს გამოცხადების შესახებ და მოვითხოვთ ყველა უკანონო პატიმრის დაუყოვნებლივ განთავისუფლებას. ჩვენთან არის მეტი შეერთებული შტატებიდან, ნიუ-იორკიდან, ქართველები ოჰაიოს შტატიდან, კოლორადოდან, კალიფორნიის შტატი, ლოს-ანჯელესი, ჩიკაგო, ფლორიდა, ჩრდილო კაროლინა, არაბეთის რესპუბლიკიდან, ინგლისიდან, ავსტრალიიდან, საფრანგეთიდან, შვედეთიდან, ავსტრიიდან, ირანიდან, ეგვიპტიდან, ლატვიიდან. Ასევე ესები წერენ რუსეთიდან, უკრაინიდან, ბელარუსიდან ქართველი პოლიტემიგრანტები და ჩვენს მადლობა ამ ჩვენ ქართველ თანამემამულეებს, რომლებიც ისინი იძულებით გახდნენ წასულიყვნენ უცხოეთში და აქედან გამომდინარე ჩვენ მადლობას ვუხდით მათ, რომ ჩვენს ქართველ პოლიტიკას უცხადებენ სოლიდარობას და მოითხოვენ მათ დაუყოვნებლივ განთავისუფლებას. Უფრო ბოდიშით რადიოს მენელია და შემდეგ გავაკეთებ საუბარს. გისმენთ? ალო? გისმენთ? ალო. გისმენთ? დიახ. გამარჯობა. გისმენთ. მინდა გულით და სულით მიულოცო ცოტნე გამსახურდიას დაბადების დღეს, რომ მომისმინეთ ძალიან მწუხარგან. კი. და უსურო ჯანმრთელობა პირველ რიგში, რაც მას ძალიან შეერყა შინშილობის და ჯურნალში ყოფნის დროს და განთავისუფლების დროს, რადგან ეგ არის უდანაშაულო პატიმარი. ახლა რაც შეეხება გიორგის გაუთავებელ ხსენებას, რამდენჯერმე თქვენი გადაცემა მოვისმინე, ვიღაცა ამას ახსენებელი რეგულარულად რეკალზე ეს გიორგის ეხება. მე ვუსურვებ სულით და გულით იმას, ვის გიორგის შულს და ცოტნე გიშურს ის დღე გაიარო იმათმა შვილიშვილებმა, ოჯახის წევრებმა და აშენდეს ცეცხლი წუწუბაი და მახე, როგორც აქ თავით სამეთალმუნეს, წინასწარ მეზღვას. აი მას ბევრი ასეთი სტრიქონები აქვს და დიდი სურვილით, ძალიან დიდი სურვილით შევთხოვ თავის წინასწარ მეზღვას, რომ მიუძღოთ იმ ოჯახებს ვინც ცოტნეს და გიორგის გაუთავებლად და მალე ათლაძეს კიდევ გაუთავებლად აი ასე თავის ხუის გმერს თუ ესე იგი შულს იმისი, რომ დღესაც ბავშვები ერთი ციხესია და ერთი უსახს გაროთ არის გიორგი გამსახურდია. იმას გასაკონად ვლაპარაკობ მე, ვინცაც გიორგი გამსახურდიას შულს დღესაც უსახს გაროთ არის დაქირავებულ ოთახში და ისვლით იმ ოთახებს იმის მიხედვით, როგორც თოთის კურსი იცვლება და როგორც შეუცვლით ის ხაზე იკაროფია იმას თავს. აი მე კიდევ რაც დამატებიდან მუცლი და დევნილები არიან ეს ბავშვები და იმას უსურვებ მაგათ შთამომავლობას, მამაკაც შვილებს, შვილიშვილებს და სანათესაოდ ვისაც შულს ცოტნეს გიორგის და ბანანასი. აი მათი დღე გაევლოთ. და მას ღია გამსახურდიას დააყარეს კიდე თავზე და რაოდენობაც დაათხიალეს მათ ოჯახში. აი ამას უსურვებდი მას ყველას და მოისმინოთ ყველასთან, რომ ეს მაგათ მიუვათ. იმედამ რომ ეს პრეზიდენტი მომიკლებს, მე საქართველოს გამიხციეს და გამინადგურეს და გამინადგურეს ჩემი პრეზიდენტის ოჯახში ფაქტიურად. აი ამას უსურვებდი და შეისმინოთ მესმა ჩემი ეს სამართლიანი მედრება. აი ამას იტყოდი, რომ მეტი ხმამაგად აღარღვევოთ, თავისი ისეთ უბედურებად აახდეთ თავზე, რომ მეტი ხმა ცოტნეზე და გიორგიზე და მანანაზე და ზვიათიზე მადლობს ხალხმატონო, მადლობს. ოჩი, ამალომანი ვერაფერს ვერ მიხდება, ვერ დაინახეთ. ესე იგი, მას უკვე თავზე გაიაროს იმ უბედურებას, რაც ცოტნემ გიორგი მანამ და ზიანმა გაიარეს. აი, ამას უცურებდი მე მანდაც. ამალოს მაგათ ჩაწყვიტოს ხმა. მადლობს ხალხმატონო, მადლობს. ნუ მართლა ბრძანება ხალხმატონი, მე დავამატებდი ეთრამეს რომ კიდევ ერთხელ ვაცხადებ რომ ალბათ იმ ადამიანს უნდა ალბათ რომ ციხეში იყოს ეს გიორგიც ხალბატონი მანანაც როგორც ცოტნიდან ჯება ნუ აბა რა არის შეკითხები მათმა იმდენი ოჯახმა იმდენი შეხები გაიღო დახლა ამაზე საუბარი ჯერ უხეხურიც არის ერთი დახლა ახლა მე ვეველიტყვი იმას არა წეროს მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოდი და შენ ციტანე გენაცალე მოქალაქე ხარ თუ ვინც ეკავ რა ვიცი თუ კიდან ეკავ თუ საიდანაც ეკავ მე არ მაინტერესებს შეციტანჯე გენაცა და შენ ჩავიქი ციხეში არა ასე ხომ შეიძლება რომ გიორგი აგენ ციხეში არის ამიტომ უნდა გავლანძღოთ ასე შეიძლება ასეთი მიდგომა კაცო და აქედან გამომდინარე ძალიან სამართლიანი და ძალიან მართებული განცხადება გააკეთა ხალბატონმა რომელიც არის საქართველოს რესპუბლიკის მოქალაქე და ბუნებრივი არის მან გააჟღერა არა დაუშვათ მისი აზროვნება და მისი ფიქრები ამ საკითხთან დაკავშირებით, არამედ მთელი საქართველოს მოსახლეობის მე დარწმუნებულად მართალი და პატიოსანი კათოლიკე კაცის აზრი გააშუქა და გააჟღერა და აქედან გამომდინარე შეგაიგაცოი შევანაძეზე ილოცე რომ ის მოხდეს ციხეში სიგუაზე ილოცე სიგუაზე ინატეროს ციხეში მოხდეს ჯაბაიოსელიანზე ის ჯოჯოხეშია წასული მაგრამ კიტოვანი ხომ არ არის ცოცხალი და რა თარგამაძეები და ბოკერიები და სააკაშვილები და აქედან გამომდინარე ძალიან ისა და მე მგონი მე ფიქრობ მაინც მე ფიქრობ ვიღაც პიროვნებას ის აქ სპეციალურად და რა მე ესე იგი ყოველთვის მისვამს ხდა და გიორგის აგეთის არ მუშაობს როგორ არის აფერ არის 26 მაისს ერთმან დარეკა რაც პროგრამმა 26 მაისს მიდგის დარბევაში მონაწილეობდა რომელიც 26 მაისს თვითონ ქალაქში აკოფლეს საერთოდ როგორც მე გავიგე და გამიმასკენ და აქედან გამომდინარე ამაზე მოდი მე მგონი შეთო და მოდი იგივე სახშობლო გადავაჩინოთ სახშობლო გამოვიყოთ ამ საშენი მდგომარეობიდან Radios Milenia da şende gavardırıp savbars. Çok kismet. Alo, savbe bistadan. Kamat. Böyle polisam indan yolsu kapat bistad. Saakaşvili da şevazdati şurgunuşu şurgunuşu gamsor çotne gamsakurdiyas. Usurum pirveriçi jamsevebas, რომელიც ეს ოდენშეა გამტუროში. გამბლეობა ხმერქი მისცეს მას. და იმ ადამიანის საპასუხო წინ თაცე კბილებ ალესირი ერთვის გამსახურდიელის ოჯახს. Amane, arganime, rinkalbatomisi, sotrat, განსახურდია ოჯახმა გადაიტანა. აი, ამის შემდეგ, 20 წლის გადასახედიდან, ქართლი კაცი, კიდევ რომ განსახურდიებს დაიწყებს კლავარას, ინკუბაციაში უღარ დაგუკეთდა, ვერ რომ ამაზე უარეს იმგონარება იყო. მე მგონი, აი, ქართლებს და არა ქართლებს, ვისაც აითიშა მეგობრებო ნუ გასაგებია ეს რადიოსმენელების სამართლიანი წყრომა გასაგებია მოდი ახლა გავაგრძელოთ საუბარი ქართველებო მე მოკლედ ვიტყვი კიდე რომ ცოტა გამსახურდია არის გმირი იმიტომ ამ კაცმა ამ ჯურგმულებიდან გამოიტანა ის საერთო საზოგადოების თვალეწინ დაანახა მთელ მსოფლიოს საზოგადოებრივობას ყველა კეთილების ადამიანს თუ რა ხდება ამ ეგრეთ წოდებული პენიტენციალურ სისტემაში ანუ კალმახელიძის სადისმის ეგეწელებულ სამინისტროში. მან სხვა პარტიების წამების გამო და დაიწყო შიფშილების აქციები, საპროტესტო აქციები და ეს არის უპირატესო შემთხვევა. მე ვფიქრობ, მსოფლიოს ეხების ისტორიაში, რომ პოლიტპარტი მაგრამ კი გვახსოვს მერაბ კოსტავა, გვახსოვს სხვადასხვა ბატონი ზიად გამსახურდია ესეთ იმერდავკა შიფშილები, მაგრამ აი ამ კაცს ესე იგი ავალი, ესე იგი თვეების განმავლობაში გააგრძელა შიფშილება და მსოფლიოს დაანახა დემოკრატიულ სამყაროს თუ კი არსებობს დემოკრატიული სამყარო და თუ კი არა ეს მიზერული და ფარისევლური ხო? დაანახა რომ რა ხდება ქვეყანაში, რას შეშვებიან თითოეულ პატიმარს, რას შეშვებიან ყველა პატიმარს, როგორ აწამებენ ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად, წამების გაუგონებელი მეთოდებებს აქვს ადგილი და აქედან გამომდინარე ბუნებრივია სააკაშვილის გაბოროტებული რეჟიმი ბუნებრივი ამ გაისწორებას უკეთებს ამ პიროვნებას და ამიტომ ჩვენი ვალდებულება გარეთ ყოფილი ადამიანებისა ჩვენი მოქალაქეებისა საზოგადოებისა გნებავთ ქართველების არა ქართველებს და შემდეგ რომ დაიჭიროს ეს ადამიანები განადგურებისაგან ფიზიკური განადგურებისაგან იმიტომ სააკაშვილის რეჟიმი არის სადისტური რეჟიმი ცოტა შორის ანახურიშვილის მაძიებელი რეჟიმი ცოტა შორის და ამიტომ მინდა გითხრათ რომ მოგიწოდეთ ყველას რომ ყველა დაიჭიროს ცოტა განსაკუთრებამ ფაქტიურად აღხილა და გააშიშნა ამ რეჟიმის არაადამიანური ბუნება პარტიების მიმართ, თანამდებობო პარტიების მიმართ, მოქალაქეების მიმართ, რაც ხდება ჩვენს სამშობლოში. მეგობრებო, ბატონო ბესარიანი, განმოვაცხადებთ შეკითხვით, ეს მინდა გითხრათ, რომ აი რატომ არის ქვეყანაში პოლიტპატიმრები? იმიტომ არის, რომ ქვეყანას მართავს არალეგიტიმური რეჟიმები, ბარბაროსული რეჟიმები და ბუნებრივია, როცა ქვეყანაში არ არის ეროვნული ხელისუფლება, არ არის კანონური ხელისუფლება, ბუნებრივია ასეთი არალეგიტიმური რეჟიმების პირობებში არიან პოლიტპატიმრები სინისტუსადებით და უკანონო პატიმრებიც. Ai თქვენი აზრით ბატონო ბესარიანი, მინდა გითხრათ ძალიან მოგეთ, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი, აი თქვენ მოგახსენეთ აი ეკლესიის როლი დაუშვათ აი ამ საკითხებში, რამდენად ესაჩნდება ჩვენი ეკლესიის თანამედროვე მოდერნთავანი, ასე ვთქვათ, აი ამ უკანონო და უკანონო და უსამართლო დამატებულ ადამიანებს. აი მოგეთქვით ბატონო ბესარიანი. მე მინდა აქ მსმენელი შემოვიდა, რომელმაც დააფიქსირა ეს პოზიცია, სხვათაშორის და სამართლიანად ბრძანა მან, რომ როდესაც ამდენი 1000 პატიმარია საქართველოში, არაოფიციალურ მონაცემით 47000-მდე არის. და ამ დროს ჩვენ გახსოვთ ამაზე გადაცემაც ქონდა. გახსოვთ ალბათ პანაშვილის გადახდა რომ უნდათ იქ მიცვალებულების და ჩვენ დავარქვით პატიმრების მიცვალებულების პანაშვილის გადახდა კი არ უნდა, პირიქით სანამ გარდაეცვალებიან. ხო, მანამდე უნდა მათ მიხედვა. Რაც შეეხება მე ასევე მინდა საზოგადოებას ვუთხოვ, რომ საპატრიარქოს შეარსებობს შეწყალების კომისია, ჭყალებში შეწყალების კომისია, ესეც არის ხელისუფლებასთან შეთანხმებული მოდელი თევდორაშვილის ხელმძღვანელობით. ხო, რომლებიც იცით ალბათ ის ვინც არის, რაც არის რომელი ეკლესიაში მსახურობს, ის გვენსაძემროა შეიძლება იცით ნარიყალაზე და ასე შემდეგ. ეს ხალხი და ეს არის პირდაპირ კონტროლირებადი, ასე ვთქვათ, ხელისუფლებასთან, ბჭყალებში ხელისუფლებასთან, რა თქმა უნდა, საუკეთესო ადმინისტრაცია ერთად შეთანხმებული, ვინც ასე ვთქვათ, მათ კანჭლებში მოექცევა და დაეთანხმება მათ აზროვნებას, იმათი ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გამოშვება ხდება იქიდან და განთავისუფლება. Tore, თქვენ არათუ განთავისუფლებაზე კი არა, სადაც ცოტნე გამსახურდია ზერების უფლებაც კი აუგზალეს და ვითხოვდა და კაციშვილი არ შევიდა. Ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა დავაფიქრა და ყოველთვის ვიძახთ და დღესაც ვიტყვი. Თავარი დამნაშავე ამ ქვეყანაში რაც დღეს ხდება 1992 წლიდან არის ბრჭყალებში სასულიერო იერარქია, რომლებმაც თვალი დახუჭეს მინიმუმი, თორე უარეს ვარიანტში ხელი შეუწყოს საოკუპაციო ადმინისტრაციის მოსვლას, დაფუძნებას და გაძლიერებას. მე მინდა ამის მაგალითი მოკლე კიდევ ერთხელ თქვენ იცით ეხლახან გამოქვეყნდა უზენაეს საბჭოს განცხადება გაზეთ რეზონანსში, სადაც კალენდერმა ხელისუფლებამ გააკეთა განცხადება მის ლეგიტიმაციას დაკავშირებით. Ასევე ჩვენ წინა გადაცემაზე შეგახსენეთ და წაგიკითხათ ქალბატონმა ნანამ, რომ თვითონ საპატრიარქოს მიმართა უზენაესმა საბჭომ. Კიდევ ერთხელ გიმეორებთ, თუ ეკლესიებს ჭყალებში მსახურები იძახიან, რომ ისინი ყველა ხელისუფლებას აღარ ვინც არ უნდა მოვიდეს ხრისგან, კიდევ გეუბნებით საქართველოში ოფიციალურად და არაოფიციალურად ორ ხელისუფლებიანობაა. Ერთი კანონიერი ხელისუფლება დე იურე, რომელიც დე ფაქტოდ არ არის, გულისხმობ იმას, რომ მას სადავეები ხალხთან არ აქვს, მეორე უკანონო საოკუპაციო ადმინისტრაცია, რომელიც არის დე ფაქტო, მაგრამ დე იურე არანაირი ძალა და კანონი მას არ გააჩნია. Ამ დროს მე მაინტერესებს, თქვა შაჰ აბასის დროს ეკლესია ვის აღიარებდა საქართველოს სამეფოს თუ შაჰ აბას, ვერ გავიგე. Თქვენ თუ ხართ ჭეშმარიტები, ერთგულები, რწმენის, ეკლესიის, სამშობლოსი, მინიმუმ ვიძახი. ადრე კიდე ორივე ბრჭყალებში, ორივე ხელისუფლებასთან გქონდეთ ურთიერთობა, მაგრამ არა, იმიტომ რომ თქვენ მიიღეთ პირადად მონაწილეობა პუჩში. მე თქვენ გახსოვთ ასევე საზოგადოებას შევახსენოთ, გახსოვთ ეგრეთ წოდებული შევარდნაძის გადადგომა ბრჭყალებში, გახსოვთ ალბათ. Იქ როგორ გამოვიდა საქართველოს პატრიარქი და რომ ამის დაუჩოქეს გახსოვთ ალბათ სარიშვილმა და როგორ თხოვეს დაბრუნებულიყო. ხო, როგორ თხოვეს ის დაბრუნებულიყო უკან. რატო ბატონო, რატო ჩაერიეთ? გადადიოდა ეს მტარვალი, წავიდოდა და ერი მიხედავდა. ასე მე არ მინდა კიდევ ერთხელ მოგიტან თუ გინდა განცხადებასაც, მილოცვასაც 95 წელიწადში როგორ მიესალმა, როგორ დახდა იერარქია, რა გააკეთა ის რომ ყველა დღეს რაც ხდება, კიდე გეუბნები, ეს არის ერთობლივი პროექტი. ხელისუფლების და ბჭყალებში სასულიერო იერარქიის ორივე ერთად ებრძვის საქართველოს სახელმწიფოს, ორივე ერთად ებრძვის ქართულ სულს. ეს კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ გეტყვით, როდესაც ხელისუფლება აკანონებდა ბიძაშვილ მამიდაშვილების ქორწინებას, მაშინ ბჭყალებში ეგრეთ წოდებული ეკლესიის ზოგიერთი იერარქები წინააღმდეგი იყვნენ. და როდესაც ეკლესიაში შიგნით დაძმის ქორწილება მიდის და ამას პირდაპირ ასე ვთქვათ ლეგალიზაციას უკეთებს იგივე ერთ-ერთი იერარქი, რომლის მიერ გამოცემულიყო მისი საწინააღმდეგო დებულება, ასე ვთქვათ ვერ გავიგე. თან როდესაც რა შეიძლება თქვა ეკლესიაში ყველაზე მაღალი არის ჯულის კანონი და არა ვიღაც კონკრეტული ადამიანის მიერ მიღებული დადგენილება. Când პირველ რიგში არ გვერდ ჯულის კანონს და თუ ჯულის კანონს არ გვერდ როგორ ახავთ იერარქები და ამათ ბატონო გიორგი პატიმრები გაახსენდება პირიქით იმ პატიმრებში იმ პატიმრებიდან ალბათ ფუსად შოულობთ ასე ვთქვათ გარკვეულწილად ბჭყალებში ქულებს იწერთ და რა ვიცი თორე თქვენ რომ გაწუხებდეთ თქვენ ალბათ ხანეტარებიდან იცით ალბათ რომ მისახედია პატიმრებისთვის მithumetes უდანაშაულო პატიმრების არათუ მისახედი კი არ არის დღედაღამ ქუჩაში და ამბიონებიდან უნდა ისმოდეს მანხილებელი სიტყვა ხვა გეუბნები ხვა ეს რომ გასულისმეთკი არამედ ერთადერთი რომ ანხილო ის მტარვალი რომელიც უდანაშაულო სვამს და თუ დამნაშავეა ბჭყალებში ის პატიმარი პატიმართან მიხვიდე უკადაგო რომ დანაშაული არ ჩაიდინოს, მაგრამ ესეთი რამე არ არის. აქ არის უდანაშაულეები და მათ პირიქით თქვენ ყველანაირად ასე ვთქვათ ხელს უწყობთ ამ ხელისუფლებას, როგორმე ეს ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ ბატონო გასარიონ გასაგებია, ესე იგი თქვენი დამოკიდებულებით აზე და მართებულიც არის, რომ საქართველოს ეკლესიის მწყესთავანი, დღევანდელი მღვდელმთავანი არათუ იცავენ უდანაშაულო ადამიანის უფლებას, არამედ საერთოდ ხმა გაკმიდული აქვს. სამარისებული სიჩუმეა, ანუ დანაშაულ რეჟიმთან უთუდგმაშია და უცხოელთან ვირეკავს, ხო, უცხოელთან ხო და ესე იგი ბატონო მინდა გითხრათ ესე იგი რომ ძალიან მოკლედ ესე იგი ბატონო ზურაბ გითხრათ ესე იგი აი როგორ ხედავთ მამამას აი ამ პოლიტიკასთან დაკავშირებით აი როგორც ექიმი კაცი აი მათ ჯანმრთელობას აი რა შეიძლება მათი ჯანმრთელობა გადავარჩინოთ ასე ვთქვათ რა თუ შეიძლება დღევანდელ პენიტენციალურ სისტემაში ამ საშელას აღსრულებით დაწესებულებებში მძვინვარებს საშინელი დაავადება რომელსაც ჰქვია მულტირეზისტენტური ტუბერკულოზი და ანუ ესე ვთქვათ საყოველთაო დასახელება არის ციხის ტუბერკულოზი მულტირეზისტენტული ტუბერკულოზი ეს სახელდანაც გამომდინარეობს, ეს იმას ნიშნავს, რომ მასზე თითქმის აღარც ერთი ანტიბიოტიკი აღარ მოქმედებს. ეს სპეციალურად ციხეში გამოყვანილი შტამი არის და სპეციალურად კი არ გამოიყვანეს, ეს თავისთავად გამოდის, იმიტომ რომ პატიმარი, რომელიც დაიწყებს მკურნალობას ამ ტუბერკულოზზე, მის მკურნალობა ბოლომდე არ ხდება მისი მიყვანა შეიძლება მისი მკურნალობა როგორც კი მდგომარეობა თითქოს უმჯობესდება და დაავადება მორჩენილი არ არის, ეჩვევა უკვე ეს მიკრობი იმ პრეპარატებს, რომელსაც ვაძლევდით და შემდგომ უკვე ხელმეორე აფეთქების დროს, როდესაც ვიწყებთ იგივე მკურნალობას, უკვე ეს ანტიბიოტიკი მას აღარ შველის. უკვე შეჩვეულია ეს მიკრობი. ამიტომ ეს არის თითქმის მოურჩენელი დაავადება და დღეს ვიცი რომ ძვინვარებს და დღეს სხვადასხვა მანამ ჩვენი გადაცემა დაიწყებოდა აქ მედია ობიექტივში საინფორმაციო გამოშვებაში იყო კიდევ ერთი პატიმარი ხარმაზანაშვილი ეს რაც ნიშნავს რითი უნდა გარდაცვლილიყო ან სემით ან მულტირეზისტენტური ტუბერკულოზით და მხოლოდ ეს შემიძლია გითხრათ ძალიან ცუდი მდგომარეობა და მომავალში არ მგონია თუ რაღაც არ შეიცვალა ძირეულად თვითონ პოლიტიკურ წყობაში არაფერი ამას არ ამბობთ ბატონო ზურაბ მე ერთი რამე მინდა გითხრათ რომ რასაკვირველია საქართველოში ეს 20 წელი არალეგიტიმური რეჟიმი მძინვარებს შევანადეს სააკაშვილის თანაშემწე რეჟიმი და ჩვენ არაერთხელ გვიტყვია მე და ბატონ ბესარიონს და სხვებს განუცხადებიათ რომ აუცილებელია საქართველოში აღზრდას კონსტიტუციური ხელისუფლება, კანონიერება და დაინიშნოს სამართლებიდან ლეგიტიმური არჩევნები. ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო ხანებში ვიღაცები ლაპარაკობენ ამ თემაზე ძალიან ბევრს და არ ვიცი am motive tare am cursele motive a tu săgat ubeduroba că de boli puși ariu cimagram. Ete anul a gătat am modele metricii națiu cu agami asatiani. Uzine sapios copili tajlomare. Copili tajlomare îmi domnește ganta spleonicna. Oficialul tajlomare spostidanda. Fers cacaneps mabadet labaragos imasrom. Ai meturame mokta meniknemi tajlomare. Ara baton sken nagaliknemi tajlomare. Imitam sken versia sunet misia. Uitați, zilele Gamsახურდია, că am fost la Basucin, dar când venim și la Sulet, misia, u promediți, când uitați, utotobașii, și au analizat rezimtan, Ioselian tanda, sodas, Edoan, sodas, sotan, că u promediți, când se vede, peulame, cuit, când e gamot cuit rom, cam gașiri, taistavat, agiscola, econometat, sau obropt, rezonat și, ototomatul sub maisiz gazetci, adeptul jurnal sarkeși, Otrăt sametlis și tot vădii aplis la paragotrom și avâna de joanie de Saakaშვილი trei zalian iași că bian ziat eti ce nagaravat ziat distebiu este că tu înțelegi că tu agaravat ziat este mindevani da asta la sub opcat când ziat este mindevani me mine gitrat agetue cazet Saakatos Respublica și bzane from dar tu amot pucișian dec imavetlis ianuașirom tu când bukția amotorulia rasagule tu când misia și asuletrom Gubedurul biserică și așa damoțuri cu care funcția da. Zilele Gamsახურდია film gapkila toată șoris. Ușor că zilele gamogizamnat. Mimat gamog găgeta cătuța de sunt așez mimat. Dar se șemdec eti situit. Neminde git cătrom. Sakatonoshi la paragobe nam temaze. Măi am ala paragom tavas. Am căganesi asebo suzdanesi sabjo. Ager eti vi vai jurnalisti gaicța. Este debutat, am oprit debutat, am dat imasa că trebuie. Tu rogoși eleba, uzine saptiu arzges. Ne la paragov și au adis danașaul, gădet asta, da, sau și om țăria. Hoda. Iscați cu alea pe slabogov, simat, slabogov, alea pe stavas. Săpătul și mocodex, uzine saptiu, gela ciorgola și numine ghitra. Are citul mocodovs? Că asta mă stavjul mare de prezidiune și negda. Amidom, modi, ne vindam, surjurnalistii să sutclărom. Tu gainte să exagitrii. Guțuia tu gai interesat. Nibzanit, da, uzene saptus tajlomares, mis prezidu miseures, și axane tavida, utraite sini getuen semanes tu rakteba çen sakshobloshi. Asero, vet sarishlebi, vet tseretlebi, ver gageteben imas aretun amoberom. Ars gezne daimshis pisa archevnebi ara genatsali as arikneba. Una ars gez uzene saptyo, unda sheiknas ispirobebi. Rasați uzine saptio gageteți, rasați catul fac sus, dar mașini de aici neva legitimul ia ce nevi. Teorie de amzgare, batanogio. Te da să te vor. Poți da trămeșii. Teorie, corect. Te să te să mă băta la pixilor. Ata scaras, ot poți da trămeșii. Pilișii, arzga, Sakartvelos uzenaesi saptio. Da brunda is devnilobidan, da man agadgina, asem că teorie tavisi funcția. Bătrâni sau mai departe, se organizează. Partis moșacobi chakla. Moșacobi chakla. Ne minda gitrat. Batonebo, ne minda gitrat. Este grom. Tema tălan hamuțura vi tema wax. Vei să gitrebia. Magorovda me bodishukli. Maculoblis da masipsene national champion. Interes vera moțu. Este mena. Vei să moițuneba. Ta minda sagani bot gitratrom. Minda gitrat sagani botrom. Rua Augustos, nu uitați, Ramohta, Rua Augustos, Rogodaica da Samachablo, Sabolo, Samachablo da Abkhazeti, cel Rua Augustos, Saramos Hutsace, plecâneba specialul și hotără, că cel Masalebs da drept, tu Ramohta, Tshinvarsi, tu Ramohta, Saakashvilis, Gabrotebul, regimis pirobevsi, tu Radom Sheicele, Egetebul, Jari, Rogoți Abkhazeti, Otruzatoamezis imavat saksenebel totrmet agristos, da imavat saksenebel oriataratis rua agristos, da rasem sakurobodes qalaperi. Megobrebo surat getut qalapers orshabatamde rua agristos 5 saatamde. Megobrebo madrobas tomulers, madrobas sazegadeobas da metikos paraleldan taisupleba usulot, ცოტნე გამსახურდიას da qala qoit parimas. Megobrebo. Amin.